ჩახტება და უჩაჭა მაშვილზე, რომ კარგი ამბები მიდის და ქეთი მიაგდო კიდე სასტუმროში და წავიდა აქედან. და ის კაცი ამართალი და ქეთი კიდე სტრესებში დატოვა და ფსიქოლოგიურად შეშლის უკვე ეგ კაცი ვერ ახედავ რას აკეთებს. ვერ ახედავ ვიღაცებს უჯერებს იქით ბიჭებს, ძმაკაცებს და ქალი დააგდო, რომელიც უყვარდა, პატრონობდა ეს ქალი იმ კაცს წელი ცხოვრება. მიაგდო სასტუმროში ერთი არ დაურეკავს როგორ ავარ და რანაირად ავარ და რა მჭირდება მე. ერთი სიტყვით არ დამირეკავს, არ მეტყვის კეთი როგორ აყარო. ეს ადამიანობა არის მითხარი, უჩამ უნდა გაყიდოს TikTok-ზე ცოლი. უჩამ უნდა კაცებზე ძმაკაცები უნდა აირჩიოს და ცოლი მიაგდოს. ეს არის ადამიანობა, ეს არის სიყვარული. ეგრე უმტკიცებს საქართველოს თავის კაცობას და თავის ცხოვრებას, მითხარი. მითხარი, აბა როგორი ცხოვრება მქონდა და უცბად როგორ შეცვალა ყველაფერი. გადასხვაფერდა, გადასხვანაირი კაცი გახდა საერთოდ. ის რო 24 7 თვალებში სიყვარულს მიხსნიდა. ის რო ყველგან დამდებდა და ჩემს ყველაფერს გულში იზიარებდა. ვიხლა უჩაჭაპაშვილი დგა და მიმაგდო თბილისშია ეგრე უთვისთომოდ. დამაგდო სასტუმროშია ეგრე უბედურად. და ჩემ დავს მარტო ხელა უცხვები და მაგას ასწვლის კაცად და ადამიანად. ეგ არის კარგი ადამიანი და ბლოგერობა აირჩია. ეგ არის კარგი ადამიანი, ქალი ამ მდგომარეობამდე მიიყვანა. თქვენ გონიათ უჩაჭაბაშვილი კარგი ადამიანია, სამი ცოლი გამოიცვალა და აი მდგომარეობაში ჩამაგდო მე. მე ცუდ არა ვარ, მითხარით ერთი. მე ცუდ არა ვარ და თქვენი ძახით უჩაჭაბაშვილი რა კარგი ხარ, მალადეც ყოჩა, მოიხოდები ბინას იქირავებ და ქალი მიიყვანა სიკვდილამდე. ეგ კაცია. კაცია ეგა. ზეწოლას ახდენს რომ მოკლა კეთია გიდუნაშვილი, პირი აქვს შეკრული მაგათ, ვერ იგებთ თქვენ რა. ვერ იგებთ, რომ პირი აქვს შეკრული სუყარას, რომ მე გამანადგურონ, მე დამშალონ, ჩემიდან გაპიატნენ და მე მანადგურებენ, მე მიკლავენ გულს და მე მკლავენ ეგენი. მაგას კი არ აკლავენ, მე მკლავენ ეგენი, მე მიღებენ ბოლოს. სულ ყველამ უნდა გაიგოთ, სულ ყველამ, როგორ ავარ სასტუმროში და რანაირად ავარ, ერთი არ დარეკავს და არ მომეკითხავს, კეთი როგორ ახარ, კეთი რა გჭირდებაო. სიმართლე უნდა ითქვას, უნდა აიხადოს ფარდამარი. სიმართლე უნდა, ამას ეუბნებიან, მოიხოდება, ან გადაიყიდე, ანასტასია მიყვარსო, დღეს ის მიყვარს, ეს იცი რამხელა სტრესია ჩემთვის ხალხო? მაგ ადამიანმა რას გამიკეთა, იცი რამხელა სტრესია? თქვენ ვერ ახვდებით კაცს რო გვამახსარავებს? მოდის ეუბნება მიყვარხარო, მერე გარბის, მერე ლაივებში დებს ანასტასია მიყვარსო, მერე დებს ეგრე მაგის სახელი არ მიხსენოთო. თქვენ დაფიქრდით მე რა დონემდე მივყევარ ჭაბაშვილი უჩას. ვერ ხვდება საზოგადოება? ადამიანური შეცოდება აღარ გააჩნია? სინანული აღარ აქვს ქეთისგან 4 თვე ქეთისთან იყო. 5 თვე ქეთი ეფერებოდა. ქეთი ულიდა და ძმაკაცები აირჩია. ქეთი დააგდო უთვისთომოდ სასტუმროში. ქეთი მიაგდო ეგრე წინაბარა. ქეთი არაფერი აღარ არის ეხლა. ქეთი უკვე აღარ ვარგა მაგისთვის. ძმაკაცები ურჩევნია. ძმაკაცები და ხალხი ურჩევნია გოგოები. მე აღარაფერი, მე რომ კვდები და ვდნები დღე და ღამე და მე რომ ჩემი გული კვდება და იფეთქება, ამას ვერ აგრძნობს ეგა. ეგ ვერ იღებს საერთოდ რომ მე ვკვდები უკვე. განაიცადე რომ მე ვინმეს მეკიდები. განაიცადე რომ მე ვინმეზე ძალადობ და ჩემთან იყოს გინდა თუ არა. აი სადამდე მიიყვანა ქეთი ეგიდუნაშვილი ჭაბაშვილმა, ხედავთ? თქვენ ქეთი ეგიდუნაშვილი მარტო ხელა დატოვა. მარტოდ დატოვა. შიშების ქვეშ. ეს ადამიანები უდგანან ეხლა გვერდზე, ზოგი ასე, ზოგი ისე, მაგრამ თუ მაგესი მოსწულა და უთქვია ქეთი რა გჭირდება? ამდენი ხანი ამ კოინებს ურიცხავს ხალხი. ერთი არ მეტყვის ქეთი რა გჭირდება გენაცვალე, რამე ხო არ მოგაწოდო? რა ქვაგული გაუხდა ამ არაკაც? ვინ გაუქვავა ეს გახინოლე გული? ვინ გაუქვავა? რისთვის დამიგრია მე ცხოვრება? მე ხო ჩემთვის ვიყავი და ბავშვთან მივდიოდი ხოლმე. რატო გამანადგურა და გამაუბედურა ამ ადამიანმა? და უჩა ჩამაშვილია ლიდერი? ეგ არ ვარსკვლავი ხო? ეგ არის კარგი ადამიანი არა? ქეთის რომ ბოლო მოუღო და გაანადგურა. დამშვიდი რა, ნუ ღანერვიულობ, დამშვიდი. მე ვინ რას დამიჯერებს, დამშვიდი. არ ინერვიულო, დამშვიდი. თელავში ვერ წავსულ ვარ, რომ მცხვენია ხალხო. იქ დავდიოდი, ჩემი ქმარია მეთქი. სახლში მივიყვანე დედა ჩემთან. სახლში მივიყვანე ზედგადაყვრე ჩემების. ეზო ვერ შემიხსნია ხალხო. მეზობლების ამეყიდება უკვე მე. ჩემი ძმა თავი მოვჩენი ხალხო. მე გაცხოვებას აღარ ვაპირებდი ხალხო. ეს კაცი მეგონა რომ ბოლომდე ჩემთან იქნებოდა. გვერდში დაფიძგებოდა და პატრონობას გამიწევდა ხალხო. აი ასე უთესამად მიაგდო კეთი ეგიდუნაშვილი. მე რამდენჯერ უთხარი უჩა, თუ ჩვენი ცხოვრება არ გამოვა ჭკვიანად. კურდღელაურში დედაჩემმა ხო უთხრა, რა გინდა თქვი ბოლოს და ბოლოს და იგრე დავამთავროთ ყველაფერიო. ხო უთხრა მე კეთი მიყვარსო. კეთი ძალიან მიყვარს, მაგრამ ტიკტოკის გამო და დალევას ვერ ველევიო. სახელი გამიტეხე არა კაცო, შენ გაფურთხებს ხალხი შენ მალე პირში. ბავშვის გამწარებულ წართმეუნდე და სახელი გაუტეხე არა კაცო. ხალხი გაიგებს ვინ ახარ შენ ჩემთვის. გაიგებენ მე როგორ მომიკალი გული, როგორ გაანადგურე კეთის ცხოვრება, კეთის კარიერა როგორ დაამსხვრიე შენ. ყველა გაიგებს ამას. დამშვიდი. სუფთა ჰაერი ჩაყლაპე წყალი დალიე. დამშვიდი, აღარ ინერვიულო. სულტან კალო. ძმაკაცები. აი ხლა მე რომ მოვკვდე იმ ძმაკაცებს დაერხევათ. მე რო აიკრაბე დამემართოს პოლიცია იმათ დაადგებათ. მე როგორ გამიკეთეს ეს ამბავი იქ დაადგება ყველას. მე რო აიკეთე რა მე დამარტყას. დამშვიდი, კალო, დამშვიდი. ქალბატონო, მიაქციეთ ყურადღება სულკან კალებს და წამალი დაალევინეთ თუ გესმით რა. ისა რა ქვია. ალო. გისმენთ. გისმენ. გასხედით კაც, დასხედით ყველა.